ამრჩეველთა სიების დაზუსტების კომისია გარდა გარის პროგრამის შედეგებს ამწუთებში სასტუმრო ქორთიერ მარიოთში აჯამებს. კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებით ამრჩეველთა ერთიანი სიის პრეზენტაცია ხვალ მოხდება. მისივე თქმით შეგროვილი ინფორმაცია ცესკოს გადაეცემა და ელექტრონული დამუშავების მერე სია მოქალაქეებისთვის გახდება ხელმისაწვდომი. ისინი შეძლებენ გადაამოწმონ საკუთარი თავის სიაში. კაციტაძის განცხადებით მოქალაქეებს შეეძლებათ 1 სექტემბრამდე კომისიას მიმართონ შენიშვნებით ხარვეზების გამოსასორებლად.